BMG ვართ სამედიცინო რუკაზე და რა როლი აქვს ქვეყნისთვის სამედიცინო ტურიზმს ინფრასტრუქტურის განვითარება, სექტორის წახალისება, საერთაშორისო აკრედიტაციის მისაღებად და რიგი საკითხები ჯანდაცვის ასოციაციის დირექტორთან ნინო მიქავასთან ერთად ნარატივით. ნინო, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და გადაცემის სერიალში. გაერთიანებისთვის ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება და არწმუნებული ვარ, ძალიან ხშირად ვიქნებით დიალოგის რეჟიმში წარმოდგენილი სწორედ ქალების ნარატივის სერიალში. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო საკითხი წამოწიეთ, რითიც დავინტერესდით და ძალიან გვინდა რომ გაუზიაროთ მაყურებელს. სამედიცინო ტურიზმი და ასევე ჯანმრთელობის ტურიზმი, სხვადასხვა მიმართულება, რომელიც ორივე პრინციპში ჯაჭვური რეაქციით უკავშირდება ერთმანეთს და სწორედ ქვეყნის წარმატებაზეა ორიენტირებული. თქვენი დისერტაციის მთავარი თემა. სად ვართ? ჯერ პირველ რიგში სამედიცინო ტურიზმის კუთხით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ამ თემით დაინტერესდით. სწორედ აღნიშნეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის, ზოგადად თელ მსოფლიოში ძალიან აქტუალური თემა არის და უკვე საქართველოშიც. და ხშირად ექსპერტები კალიფორნიის ოქროსიებს ხელებას ადარებენ ამ პროცესს, იმდენად თქვათ სწრაფად მზარდი არის ეს სამედიცინო ტურიზმის ინდუსტრია, საერთაშორისო ბაზარი. მაგალითისთვის 2010 წელს თუ იყო სერვისის მიმწოდებელი ქვეყანა 34 მხოლოდ 2014 წლის დასაწყისში ეს ციფრი იყო 90. ან ძალიან სწრაფი ტემპით იზრდება და ეგრეთ წოდებული დანიშნულების ქვეყნები, ან რომელიც სერვისებს აწვდის, ძალიან სწრაფი ტემპებით აღმოცენდებიან ამ რუკაზე. რაც შეეხება საქართველოს, ანუ საქართველოს სად არის ამ ჩვენ ამ რუკაზე კლინიკები აქტიურობენ პრინციპში სამედიცინო ტურიზმის კლინიკები აქტიურობენ, იმიტომაც ავირჩიე მე ჩემი დისერტაციის თემა და შესაბამისად თქვენც მოგწერეთ. რადგანაც კლინიკები აქტიურობენ, არსებობს პოტენციალი საქართველოში სამედიცინო სერვისები, რომელიც არის ძირითადი თქვათ სამედიცინო ტურიზმის ინდუსტრიაში წამყვანი, საქართველოში საკმაოდ განვითარებული არის უკვე იგივე კარდიოქირურგია, კოსმეტიკური ქირურგია, თვალის ქირურგია და ასე შემდეგ. საკმაოდ ვრცელი ჩამონათვალია, ხო? ძლიერი მიმართულებით. ჩამონათვალი არის, დიახ. ანუ თქვენ ახსენეთ ჯანმრთელობის ტურიზმი. ჯანმრთელობის ტურიზმი უფრო ფართი ცნება არის და მოიცავს როგორც სამედიცინო ტურიზმს, ასევე გამაჯანსაღებელ ტურიზმს, კურორტებზე მკურნალობას და ასე შემდეგ. ამის რესურსი საქართველოში გვაქვს, რა თქმა უნდა, ვიცით რომ 2000 რეგისტრირებული უნიკალური კურორტი არსებობს საქართველოში და გვახსოვს რომ სამედიცინო ტურიზმი ახალი არ არის, უბრალოდ 21 საუკუნეში ახალი ტრენდი არის, ახალი ტენდენცია არის, ადრე თუ თქვათ განვითარებულ ქვეყნებში ჩადიოდნენ უკეთესი მომსახურების მისაღებად, ეხლა ტრენდი არის რომ განვითარებული ქვეყნები და ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებში ჩამოდიან, იგივე თქვათ უფრო იაფი ფასის გამო და ასე შემდეგ. გვახსოვს რომ სამედიცინო ტურიზმი იყო ისიც რომ საბჭოთა კავშირის ბევრი ქვეყნებიდან თქვათ ჩამოდიოდნენ საქართველოს კურორტებზე, ვიცით ახტალა და ახტალას საერთოდ ექსპერტების დასკვნებით ალტერნატივა არ აქვს მსოფლიოში, როგორც ვიცით, უნიკალური არის. სულიყავი, რამდენად უნიკალური გვაქვს სწორედ ეს მიმართულება და გუშინაც იყო განცხადება საპარტნიორო ფონდის, რომ წყალტუბოს ძველ სანატორიუმს ამზადებენ, ეს თქვათ ინვესტორებისთვის, მთელი რიგი სამუშაოები განხორციელდა, რომ დაინტერესონ ინვესტორები იმდენად უნიკალური არის თქვათ სანატორიუმი და უნდა აღდგეს აუცილებლად. თუმცა კიდევ რიგი ღონისძიებებია ჩასატარებელი სახელმწიფოს მხრიდან, თუნდაც პოპულარიზაციის კუთხით და თუნდაც ინფრასტრუქტურის გამართვის კუთხით. დიახ. ანუ ჩვენ შეგვიძლია სხვა ქვეყნების გამოცდილება გავიზიაროთ, ეგრეთ წოდებული best practice-ების საუკეთესო მეთოდები ვნახოთ. ალბათ ყველაზე კარგი იქნება და ჩვენი მეზობელი თურქეთის გამოცდილება შეგვესწავლა უფრო დეტალურად, რადგანაც თურქეთმა საკმაოდ დიდი სამუშაო გასწია და საკმაოდ კარგ წარმატებას მიაღწია სამედიცინო რუკაზე, ესე ვთქვათ, ათეულის ჩამონათვალში თურქეთიც მოიაზრება უკვე. და ჩვენ შეგვიძლია ეს მაგალითი საქართველოს მოვარგოთ, ყველა ქვეყანას თავისი მაგალითი სჭირდება. ანუ რატომ არის კარგი სამედიცინო ტურიზმი ქვეყნისთვის? თქვენი თავიდან დასაწყისში კითხვა იყო. ეკონომიკაზე, რა თქმა უნდა, ახდენს ძალიან კარგ გავლენას და იწვევს ეკონომიკის განვითარებას. ანუ სამედიცინო ტურიზმის სხვა დარგებთან მიმართებაში უფრო კონკურენტუნარიანი არის და უფრო მომგებიანი. ეს ანუ დადგენილი არის რატომ? იმიტომ რომ პაციენტებს შედარებით უფრო ხანგრძლივად დაყოვნება უწევთ ქვეყანაში სამკურნალოდ როცა ჩადიან, ვიდრე თქვა ტურისტული მოსაზრებით როცა სტუმრობენ და სტატისტიკურად დადგენილი არის რომ თითქმის არასდროს არ მოგზაურობენ პაციენტები მარტო, ერთი თანხლები პირი მაინც ახლავთ თან.
და მით უმეტეს კოსმეტიკური ქირურგიის შემთხვევაში გეგმიური ოპერაციების დროს ათავსებენ მკურნალობას, თქვათ, იგივე სხვა ტურისტული ადგილების მონახულებას და დათვალიერებას და ასე. მეტი თანხის ხარჯვას განაპირობებს ეს ყოველივე ქვეყანა. ცხადია და ეს ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამ მიმართულების განვითარება არაერთხელ ყოფილა ჩვენი თავარი თემაც ჩვენს სატელევიზიო პროექტებში. თქვენ აღნიშნეთ, რომ სამედიცინო ტურიზმს ხშირად მიმართავენ სწორედ უცხოელები, ტურისტები, თუმცა ჯანდაცვის ტურიზმს რამდენად ხშირად მიმართავენ და თუ იციან ამის შესახებ, რომ სწორედ ასეთი მდიდარი ქვეყანა გვაქვს ამ მიმართულებით. ალბათ იციან, ანუ ჩვენ საუბრობდით დასაწყისში ეთერამდე, რომ თქვათ რა პოტენციალი აქვს საქართველოს სამიზნე ქვეყნები, ვინ შეიძლება იყოს, ხო? იგივე თქვათ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნები, რომლებიც იცნობენ ჩვენს კურორტებს და თქვათ ძალიან კარგი შესაძლებლობა აქვს საქართველოს, რომ ამიერკავკასიაში გახდეს ეგრეთ წოდებული ჰაბი სამედიცინო ტურიზმის და ზოგადად ჯანმრთელობის ტურიზმის. მაგრამ ამას სჭირდება უფრო გავრცელება ამ ინფორმაციას, ეგრეთ წოდებული პრომოუშენი, აქტიურად სჭირდება და ამაში ძალიან მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოს როლი. თქვენ გაქვთ სახელმწიფოსთან სწორედ მოლაპარაკებები და აქტიური შეხვედრები. გვაქვს შეხვედრები იგივე ტურიზმის დეპარტამენტთან, ცდილობენ რომ ხარი დაუჭირონ კერძო კლინიკებს ამ პროცესში, თქვათ კურორტები კიდევ ცალკე თემა არის, იქ ინვესტორების მოზიდვა არის საჭირო, თუმცა რაც არსებობს იმ კურორტების ესე ვთქვათ ინფრასტრუქტურულად მიმდინარე ცნობიერების გაზრდა მიმდინარეობს ტურიზმის დეპარტამენტის მიერ სხვადასხვა გამოფენებზე და ასე შემდეგ, მაგრამ მე მინდა ხაზი გაუსვა და აქცენტი გავაკეთო, რამდენად მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოს როლი პოლიტიკის დონეზე პოლიტიკა უნდა განისაზღვროს შესაბამისი, რომელიც თქვა წაახალისებს კერძო კლინიკების მიერ ხარისხში ინვესტირებას, ვიცით პრეცედენტები არის, რომ მრავალმა ქვეყანამ ამით მიაღწია წარმატებას, იგივე თქვა ტაილანდის, ინდოეთის მაგალითები არის, როდესაც სახელმწიფო თქვა იგივე საგადასახადო შეღავათებით წაახალისებდა ხარისხის განვითარებას, ეგრეთ წოდებულ JCI აკრედიტაციის მიღებას და ასე შემდეგ. საჭირო არის სტრატეგიის შემუშავება შესაბამისი, მით უმეტეს ვიცით, რომ ტურიზმი ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის განსაკუთრებით 2016 წლიდან. დიდი ყურადღება ექცევა. ეს უკვე კარგად არის გააზრებული ქვეყანაში. დიახ, და მით უმეტეს სამედიცინო ტურიზმი, როგორც უკვე ვახსენე, არის ხელსაყრელი კიდევ სხვა მიმართულებებთან შედარებით და რა თქმა უნდა განვითარდეს, მაგრამ ამისთვის საჭირო არის სახელმწიფოს სხვადასხვა უწყებების მეტი ინტეგრაცია, ინტეგრირებული, კოორდინირებული მუშაობა, იგივე თურქეთზე ვისაუბრეთ, თურქეთში სწორედ ამან განაპირობა ერთ-ერთი მთავარი წარმატების განმაპირობებელი ეს იყო და თუ გადავხედავთ, თქვათ, მიმოვიხილავთ ლიტერატურას და ასე შემდეგ, ნახავთ, რომ სახელმწიფო სტრატეგიები ყველა ქვეყნის რომელმაც წარმატებას მიაღწია სამედიცინო ტურიზმში იყო მთავარი და გადამწყვეტი. ასე რომ კიდევ უფრო სიღრმისეულად უნდა მიეხედოს ამ მიმართულებას, თქვენ დისერტაციას დაიცავთ და დაახლოებით 1 წლის განმავლობაში ხშირად გვექნება საუბარი, შედეგზეც ალბათ ვისაუბრებთ. პოლიტიკური ნებაც და მეტი აქცენტი ესე და თქვენს მეტი შეხვედრები და კამპანიები ძალიან მნიშვნელოვანია. ცხადია, ჩვენი უნიკალური კურორტებიდან გამომდინარე კიდევ ერთხელ უნდა გაესვას ამას ხაზი, ნამდვილად გვაქვს ამის პოტენციალი და კიდევ უფრო ქვეყნის გამდიდრების და აი ამ მიმართულების გააქტიურების, როდესაც ასეთი ნება არსებობს და აქტივობა. თქვენი პირველი პროფესია რა არის? ნინო, ვიცი რომ საკმაოდ მსუყე გამოცდილება გაქვთ თქვენ ასევე სადაზღვეო ბაზარზეც და სხვადასხვა მიმართულებით, რომელმაც აქამდე მოგიყვანთ უკვე ჯანდაცვის ასოციაციამდე, თუმცა მანამდე იყო მსუყე სამუშაო გამოცდილება. როგორ მოხვედით აქამდე? პროფესიით ვარ ექიმი, დავით ულდიანის სამედიცინო უნივერსიტეტი დავამთავრე, თუმცა შემდეგ უკვე მენეჯმენტის მიმართულებით გავაგრძელე მაგისტრატურა, იგივე ჯანდაცვის მენეჯმენტში მაქვს განათლება, მაქვს ზოგადად მენეჯმენტში. ამჟამად დოქტორანტურას ვაგრძელებ და უფრო სამეცნიერო მიმართულებისკენ გადმოვერთე. საზოგადოებრივ ჯანდაცვაში თემა არის სწორედ სამედიცინო ტურიზმის პერსპექტივები საქართველოს პერსპექტივები სამედიცინო ტურიზმში. მისი ნათელი მაგალითიც გვაქვს დღეს ნარატივის სერიალში და ძალიან ვახარებს ეს თემა. რაც შეეხება ჯამში მაქვს 8 წლიანი სამუშაო გამოცდილება სადაზღვეო სექტორში, 5 წელი ალდაგიბისიაში ვიყავი სამედიცინო დირექტორი. დიახ, შემდეგ უკვე ირაოში, კლინიკურ სექტორში მაქვს ასევე გამოცდილება, ვიყავი მედისონის კლინიკების ქსელის გენერალური დირექტორი და ამჟამად ვარ ჯანდაცვის ასოციაციის დირექტორი, რომელიც არის კერძო კლინიკების ასოციაცია. და შემდეგ შეიძლება უკვე საკუთარ ბიზნესზეც ვიფიქროთ ტურისტულზე. მე ვფიქრობ, ანონსის სახით შეგვიძლია სამედიცინო სფეროდან გადავინაცვლოთ ტურიზმში. ბიზნესი აუცილებლად წინ წამოწეული საქართველოზე მორგებული თანაც და ის მომგებიანი მიმართულებები, რომელიც ახლა განვიხილეთ. შესაძლებელია, რომ ტურიზმში სიღრმისეულად გადახვიდეთ უკვე არამხოლოდ სამედიცინო ტურიზმის კუთხით. სიმართლე გითხრათ, ამაზე აქტიურად ვფიქრობ, თუმცა რაღაც არ ვიდახ ამაღალი ნათქვამი გამომივიდა
გამოვიდეს, მაგრამ გულწრფელად ვიტყვი, რომ აი მართლა რომ ჩავუღრმავდი ამ თემას, მართლა გულის ტკივილს იწვევს ჩემში, რომ ამხელა პოტენციალი აქვს ქვეყანას და არ არის თქვათ მიხედილი შესაბამისად. ამ ეტაპზე რაც მაღელვებს არის, რომ მინდა მეტი აქცენტი იყოს თავრობის მხრიდან, კერძო კლინიკებს დავეხმაროთ და თვითონ კერძო კლინიკებსაც სწორი მიმართულება მივცეთ ზოგადად. ანუ კარგი რაღაცა არის ისეთი თქვათ სამედიცინო ტურიზმის ექსპერტების ერთ-ერთ ნაშრომში არის, რომ ანუ როცა ვიწყებთ სამედიცინო ტურიზმს და გვინდა რომ დანიშნულების ქვეყანა გავხდეთ, ხშირად არ ვიცით ის თუ რა არ ვიცით. კარგი ნათქვამია შემთხვევაშიც იყოს და თქვათ ჭირდებოდეთ კერძო კლინიკას თქვათ მეტი ინფორმაცია, დახმარება იგივე პრომოუშენის თვალსაზრისით და ასეში ხელშეწყობა, მეტი პოპულარიზაცია ჩვენი კურორტების ხარისხში ინვესტირების და ასეში ხარისხი ინფრასტრუქტურა, იგივე ინფრასტრუქტურა, რომელიც ზოგადად ტურიზმისთვისაც საჭირო არის და ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტი არის, იგივე არის ძალიან მნიშვნელოვანი სამედიცინო ტურიზმისთვისაც. თუმცა აქ არის კიდევ ერთი რაც საჭირო არის იაფი ფრენები ეგრეთ წოდებული, რაც თქვათ ბევრ ქვეყანაში განაპირობებს ტურისტების ჩასვლას. ამ ხრივ ნამდვილად ჭირდებათ კერძო კლინიკებს დახმარება, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ბარიერი არის უცხოელი პაციენტებისთვის ამ ეტაპზე. ბარიერი ბევრია, თუმცა ბარიერების გადალახვა მეტ ინსპირაციას და მოტივაციას გვაძლევს ალბათ. თქვენი სამუშაო გამოცდილების ფონზე, მსუყე სამუშაო გამოცდილების ფონზე აუცილებლად შემიძლია ვთქვა, რომ ბარიერებით სავსეა ყოველთვის ცხოვრება. ზოგი სასიამოვნო ბარიერია, პოზიტიური, ზოგი რთულად გადალახვადი, მაგრამ მაინც გადალახვადი. ნინო მიქავა, ჯანდაცვის ასოციაციის დირექტორი, სტუმრობდა საინტერესო ნარატივით ქალების ნარატივის სერიალს, რომელსაც კვლავ ველოდებით. სწორედ ამ აქტუალური და ძალიან მნიშვნელოვანი თემით და არა მხოლოდ ამ თემით ჩვენ სტუდიაში